ჩვენი სტუმარია გორის ხალხთა კამერული გუნდის სამხატვრო ხელმძღვანელი თეონა ცირემოა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სიუჟეტში იყო ამაზე საუბარი, მაგრამ მოდი მაინც უფრო ცოტათ ვისაუბროთ. ისტორია დაიწყო 1970 წლიდან, ორი ადამიანის სახელს უკავშირდება სანდრო კაჭელავა და ბატონი შალვა მოსიძის იუბილე ჰქონდა, ვისარგებლებ შემთხვევის დავულოცავთ 80 წლის გახდა. მოდი მაინც გიორგის ნათქვამი ქონდა, რომ თქვათ, როდესაც გამოჩნდა დიდი პოპულარობით სარგებლობა ჯერ კიდევ 70-იან წლებში საბჭოთა სცენებზე და დასავლურ სცენებზე, მაგრამ მაინც პროფესიონალიზმი ახსენა, მაგრამ მაინც უფრო ცხლა თქვა, თქვენი აზრით რა იყო მაშინ მისი წარმატების და პოპულარობის მიზეზი? მხოლოდ ხელმძღვანელის განსხვავებული ხედვა, რომელიც არ გავდა სხვებს, მოკლედ შემოვიფარგლები. განსხვავებული ხო და მიდგომა კიდე. როცა გუნდი ჩაიბარეთ, რა მთავარი მიზნები დაისახეთ და რა ტიპის ცვლილებები შეიტანეთ გუნდში? ხო, გამომდინარე იქიდან, რომ ამხელა ისტორია გერის სიუჟეტშიც გავიდა, ძალიან რთული იყო ჩემთვის იმ პასუხისგებლობისთვის, ასე ვთქვათ, ხელის მოკიდება, რაც ამხელა ისტორიის გადმობარებას ეხება, რასაც ეხება. მაგრამ მე მქონდა ჩემი ხედვა და ვთქვათ სტრატეგია, რომელიც დავისახე, ეს იყო კადრებთან დაკავშირებით პირველ რიგში. და ნუ შემდეგ ახლა კადრებით წყვეტს ყველაფერს, ცნობილი ნათქვამია. და ნუ შემდეგ ზოგადად ამ გუნდს, რაც ახასიათებს ის ჟანრი აკადემიური საგუნდო ხელოვნება, ეს იქნება ყოველთვის პროფილი, მაგრამ ჩემი განსხვავებული, ვთქვათ, მიდგომა ის იყო, რომ არ თქვი უარი თუნდაც რაღაცა გადახვევაზე, ექსპერიმენტებზე, რომელიც გაამართლა უბრალოდ, რომ ვთქვათ, ესე. და დარწმუნებული ვიყავი, რომ გაამართლებდა. ზოგადად რაღაცას რო კიდებ ხელს, ძალიან ბევრს ფიქრობ და ალბათ როდესმე შეცდება ადამიანი, მაგრამ ჯერჯერობით მე 3 წელია, რაც ამ გუნდის ხელმძღვანელი ვარ და ძალიან ბევრს ფიქრობ რაღაცას, როდესაც მოვკიდებ ხელს და ჯერჯერობით არ შემცდარ ვარ. ალბათ შევცდები ერთხელ და ორჯერ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვეცდები ისეთი შეცდომა არ დაუშვა, რომ გუნდი ამითი ჩაიძიროს. უფრო დეტალურად უშეცდომა ძნელია. რეპერტუარზე კი ახსენეთ, რომ ექსპერიმენტს მიმართავთ ხშირად, რაც ძალიან საინტერესოა ჩემთვის, როგორც მსმენელისთვის. მე დავახოცვის მენდით რამდენიმე დღეს წინ თქვენ სამხრეთ აფრიკულ სიმღერას დავადგინე, ჩავედი, მეგობარი ვიყავ სამხრეთ აფრიკაში, მოვიკვლი, ეს ყოფილა სუტუს ენაზე შესრულებული სიმღერა იელენე, რომელიც არის ჩემი ფავორიტი. ეს რო გადასარევი და ეს ამოჩენებული სიმღერაა ჩემი თქვენს მე შესრულებული. მაგრამ კი უფრო დეტალურად რო გვიამბოთ, რა ნიშნით არჩევთ რეპერტუარს, რა უნდა ამისთვის? არსებობს რაღაც სტრატეგია, ეს არის ხარისხი უბრალოდ რა. აი ძალიან უნდა მომეწონოს. ან ეფექტური უნდა იყოს, ან ძალიან რაღაც არა ამ ქვეყნიური უნდა იყოს ჟღერადობა. შეიძლება არ იყოს მაინც და მაინც თქვა ტაში და რაღაცა გარეგნული ეფექტები არ ქონდეს, მაგრამ შიგნიდან იმდენად ღრმა იყოს, რომ უბრალოდ აი არ ვიცი, ძალიან მომნუსხველი და ასე შემდეგ. თავი არის და ეს ყველაფერი ხარ, რაც ჩამოთვალე და კიდე ბევრის ჩამოთვლა შეიძლება, ეს ყველაფერი ხარისხთან არის დაკავშირებული რა. უბრალო ნაწარმოებს ვერ გავაკეთებ, აი რომ მომკლა არ მესმის, ვერ გავიგებ და შესაბამისად არც გამოვა. რა ვიცი, ესე შეიძლება ითქვას. თეონა, ბატონები თქვათ იოსებ კეჭაყმაძე უნდა ვახსენოთ, ბატონი ჟემალ ბეგლარიშვილი, გოგი ჩლაიძე, უფროსი თაობის კომპოზიტორები, რომელთა ნაწარმოებებისგან ძირითადად თქვენი რეპერტუარი მათი ნაწარმოებისგან შედგება. რა მდგომარეობაა თქვათ ახალგაზრდა საკომპოზიტორო სივრცეში, რამდენად ინტერესდებიან ისინი საგუნდო მუსიკით, რამდენად აქტუალურია ეს თემა მათთვის? გითხრათ სიმართლე, ერთადერთი ვთქვათ საგუნდო კომპოზიტორი შეიძლება ითქვას დასახელდეს ბატონი ზვიად ბოლქვაძე, რომელიც ჩემი მეგობარია და იმიტომ არ ვასახელებ, რომ ჩემი მეგობარია. რა ვიცი, ეხლა რო გითხრათ სიმართლე, ვინმე არც ვიცნობ, მე ვთქვათ, ჩემთან არ ყოფილა კონტაქტი, რომ აი მაგალითად რაღაცა დავწერე და იქნებ შეგვესრულებინა. გამომდინარე აქედან ცოტა ნაკლებად მაქვს ამაზე ინფორმაცია. თუმცა გოგი ჩლაიძე და ბატონი ჯემალ ბეგლარიშვილიც ღმერთმა 100 წელი აცოცხლეს, სანამ ცოცხლები არიან, ჩვენი თანამედროვეები არიან და ეს არიან ძალიან აი მართლა გენიოსი ადამიანები რა. ბატონი სოც, არ ვიცი, ნუ საერთოდ ცალკე თემაა და ცალკე გადაცემა უნდა მიუძღვნათ ალბათ. ესეთი გენიოსი ადამიანი იყო. ჟანრი და საშემსრულებლო სტილისტიკა, რომელიც თქვენ გულს ახასიათებს, მოდი ესე ვთქვათ, კარდინალურად განსხვავდება იმისგან, იმ სივრცისგან, სადაც
Кети Мелова მოღვაწეობს. რთულს არ ვიტყვი, რამდენად რთული იყო თქვა ამ ორი ჟანრის ერთმანეთთან შეთავსება, მაგრამ რა ტიპის გამოწვევა იყო თქვენთვის ეს ექსპერიმენტი, ან ისი მომცემი იყო ეს თქვენთვის ეს კოლაბორაცია? როგორ გითხრათ, აი რთული ეხლა რო გითხრათ, რომ ჩვენი გონდისთვის ის რეპერტუარი რაც შევასრულეთ, რთული იყო, ნამდვილად არ იყო. გეთანხმებით, ხო? მაგრამ იყო ძალიან ლამაზი სამყარო, რაც კეთიმ შემოგთავაზა და რასაც თვითონ ემსახურება. თვითონ კეთი არის ძალიან, აი როგორ გითხრათ, ძალიან უბრალო ადამიანი, იცის რა უნდა. ძალიან ჭკვიანია, იცის, ვთქვათ, აი ძალიან მიზანდასახულია და ძალიან ჭკვიანურად მიუყვება ერთ სიტყვით და პირდაპირ გამაგებინა რა უნდა და ერთ სიტყვით რა, იმიტომ რომ ხა ადრეც ვამბობდი ხოლმე რომ ზოგი შემოთავაზებები ყოფილა ვთქვათ მოვლენ და თვითონ არიციან რა უნდა ეს უხეშად რო ვთქვათ, ანუ ძალიან ჩამოყალიბებული იყო თავიდანვე და მეც ჩამითრია მოკლედ ამ ყველაფერში. ჩვენი გუნდისთვის ახლა ეს იყო, რა ვიცი, არ დაუმალავდა ჩვენი პოპულარობისთვის, იყო ძალიან გადამწყვეტი და ძალიან მნიშვნელოვანი რა, იმიტომ რომ ორ თვეში მოიარო მთელი ევროპა, 9 ქვეყანა და 28 ქალაქი და ჩაატარო. ამაზე აუცილებლად. Ну 100,000 მაყურებელი პირდაპირ კონცერტზე მოვიდა, რო დავთვალეთ და ну იქ სოციალურ ქსელებზე და ამაზე აღარც ვაუბრობ. ძალიან ბევრი გამოხმაურება პრესიდან, ტელევიზიიდან, BBC-ში, ვეღარც ვითვლი უკვე რამდენჯერ ვიყავით და ну ამაზე ახლა უბრალოდ სულელი უნდა ყოფილიყავი, რომ უარი მეთქვა. ორ თვეში 28 კონცერტი, რომელი ყოველს და სამახსოვრებს ხო ჩვენ აქვე უნდა აღნიშნო უცებად ტომ ვეიცის ინტერვიუს კითხულობდი, სადაც მან თქვა რომ მუსიკოსისთვის ტურნეში ესე იგი წასვლა არის ერთ-ერთი მტკივნეული ნაწილი მის კარიერაში, იმიტომ რომ 90% ვარ გზაში და 10% სცენაზე. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო, რომელ კონცერტს გამოვიდეთ? ხო, მაგიტომაც დაემართა ეს ციკები რო აქ ხოლმე. ხო, იმიტომაც აღარ უნდა ტურნე. სტრესისგან და დაღმულ. თქვენი ტურნეს დეტალები რომ გვიანბო. ჩვენი ტურნეს დეტალები სტრესი არის ახლა ამას რაც უნდა ლაპარაკი, მაგრამ იმდენად მაღალ დონეზე იყო ყველაფერი ორგანიზებული და იმდენად აი როგორ გითხრათ, კომფორტი იყო თვითონ, თუნდაც ის ავტობუსები რითაც დავდიოდით და გადავადგილდებოდით, ხო? იყო, არ ვიცი, ეგეთი ავტობუსი სახლი არა, აქ ძალიან ბევრს ესეთი. გამომდინარე აქედან ის სტრესი, ვთქვათ, რასაც მგზავრობის სტრესი ქვია, იყო ძალიან მაქსიმალურად დაწეული პროცენტი. მაგრამ მგზავრობა მაინც მგზავრობაა, რა თქმა უნდა. ყველაფერი იყო ორგანიზებული, ძალიან მნიშვნელოვანი არის ყובה. დიახ, ყובה თავის დროზე, ვთქვათ. ყველაფერი ვიცოდით რის მერე რა უნდა ყოფილიყო რა და როდესაც ეს იცი, ვთქვათ, რის მერე რა არის და ესე მობილიზებული ხარ და რაღაცა სიურპრიზი არ ხდება, ხო? ყოველ კარგად გაწერილი დღის განმავლობაში. ძალიან კარგად გაწერილი და ნუ ეს არ შეეშლებოდათ ხე. და ალბათ ამან გადაგვატანინა რა. დიახ. ეს მართლა ძალიან დატვირთული რეჟიმი. როგითრაც სიმართლე, რა ვიცი, მე პირადად უფრო სანამ დავიწყებდით ტურნეს, მე მეგონა რომ უფრო გამიჭirdებოდა და ის, მაგრამ იმდენად კარგად იყო ყველაფერი, რომ ნამდვილად რო ჩამოვედით, კიდე კონცერტები ჩავატარეთ. ბოლო კითხვით უნდა გამოვიდეთ, აუცილებლად უნდა კითხოთ, ეს მომავალ გეგმებთან არის ბუნებრივია მიბმული, მასაც გეტყვით ალბათ, დაფინანსების და ფინანსური მხარდაჭერის თემა, ამ ხრივ რა მდგომარეობა, რამდენად ადეკვატურია თქვათ ეს რესურსი რაც გაგაჩნიათ და თქვათ თქვენ მომავალ გეგმებთან ბმაში რას გეგმავთ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი გეგმები მქონდა და მაქვს ჯერჯერობით. იცით რა არის, აი მოკლე თვითყვი რა უბრალოდ ქართველებს, ეს ალბათ ჩემი გამოგონილი ნამდვილად არ არის და ესა უბრალოდ ჩვენ ერთადერთი რაც გამოგვდის ეს არის ცეკვა და სიმღერა და უბრალოდ რა ვიცი, უნდა ვეცადოთ რომ ამ სფეროს მეტი ვერაფრით ვერ მოვიწონებთ თავს, ძალიანაც რომ ეყელაოთ ასე ვთქვა ჯერჯერობით და უბრალოდ ამას თუ არ მივაქციეთ ყურადღება, მეტი აღარაფერი აღარ დაგვრჩა რა და ჩემი აზრით მე მგონი რომ რაღაცა გამოსწორდება ამ ხრივ და მე ყველანაირად ვეცდები რომ ეს ესე მოხდეს და იმედი მაქვს რომ ეს ესე იქნება, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება. ჩვენი გუნდის თვითონ მომღერალს არც მინდა დავასახელო რა აქვს ხელფასი, იმდენად მიზერულია მით უმეტეს ეხანდელ პერიოდში. უბრალოდ მე ვცდილობ რომ რაღაცა
სხვა რაღაცები გამოვნახო, თქვა თუნდაც მქეთი მელუასთან დაკავშირებითაც ახლა ეს ისე არ ხდებოდა, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს არის დროებითი, ამაზე ვერ ვიქნებით, ეს იყო და დამთავრდა, ხო? მაგრამ გუნდმა ხომ უნდა გააგრძელოს ცხოვრება. გეგმები რომ აქვს, ხო, უჭირდება ამას განხორციელება და ასე შემდეგ. Да, რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ იმედი გქონს, ყველაფერი გამოსწორდება, გისურვებთ წარმატებებს, საინტერესო სიმღერებს და ძალიან ბევრ კონცერტს. ჩვენ კი შეგვიძლია ხა დავასრულოთ გადაცემა და მაყურებელს კი ცოცხლის სესია შევთავაზოთ. ხვალამდე გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის.